მოგესალმებით მეგობრებო, მოკლედ, ბევრი რო აღარ გამიგრძელდეს ახლა და უაზრო სახე რო არ მიეცეს, ვინმე რო არ იფიქროს რომ იტყუებაო და რაღაცებს რო გვატყუებს ეს ადამიანი, გადავალ ეგრევე იმ ეტაპზე, რაც უნდა შევიძინოთ. ჯერჯერობით კამერა ვერ გამოვასწორი, ანუ ვერ მოაგვარი ის პრობლემა, მაგრამ ხო ჩანს მაინც ახლა, სანამ თქვენს რაღაცა ნივთებს შეიძენთ, რაც უნდა შეიძინოთ, მეც მაგამდე მოვაგვარებ ამ პრობლემას. დავიწყოთ ახლა ესე იგი გეტყვით მერეები უნდა შეიძინოთ. ესე იგი საკანცელერიოში მიდიხართ და ყიდულობთ ფანქარს, ყიდულობთ პერგამენტს. ბევრი არ გინდათ რა, ეხლა ეს ერთი ცალი ამხელა პერგამენტი ღირდა ერთი ლარი. იყიდეთ ერთი ხუთი ცალი. ან ორი ცალი რა ვიცი, ბევრი არ გჭირდება. ფანქარი აუცილებლად გჭირდებათ და მუყაო, რაც ყველაზე მთავარია. ეს ხეა. თქვენ ყიდულობთ მუყაოს, დაახლოებით 1 მეტრი იყიდეთ და ეს მუყაო დაჭერით რაღაც დაახლოებით, აი ეს ზომა რაც არის რა, მაგალითად ეს არის 40, 30. აი ესეთი ზომები დაჭერით. შემდეგ მოდის საღებავები. პირველ ეტაპზე დაგვჭირდება ჩვენ ყვითელი საღებავი რო შეიძინოთ და წითელი. კომენტარებში დავწერ, სად უნდა შეიძინოთ და როგორ. იმასაც გეტყვით, რომ ფასები ღირს ძალიან იაფი. მაგალითად, აი ეს ორი საღებავი 100 გრამი რო შეიძინოთ, ალბათ დაგჭირდებათ 1.15 ლარი, მეტი არა. ახლა რაც შეეხება ფუნჯს. ეს არის ჩემი ფუნჯები, ეს არის ძალიან დიდი ხნის ფუნჯები. მაგალითად, პირველ ეტაპზე მე გეტყვით, რომ შეიძინოთ ასევე რუსთაველზეც იყიდება, ბევრგან იყიდება მოკლედ რა, რუსთაველზე რო ამოხვალ და გვირაბში ჩახვალ, იქაც იყიდება ფუნჯები. და მოკლედ, ბევრგან იყიდება ის საკანცელერიებში და ასე შემდეგ. იკითხეთ, სად იყიდება დავინჩის ფუნჯი. მე კომენტარებში დავწერ მაინც ამ ყველაფერს. დავინჩის ფუნჯი, ერთი ცალი რო შეიძინოთ, ადრე ღირდა 8 ლარი. ეს ერთი ცალი პირველ ეტაპზე გეყოფათ კარგა ხანს, მოკლედ. პირველ ეტაპზე გვჭირდება ერთი ფუნჯი მხოლოდ და მხოლოდ. მერე და მერე კიდევ ვიმეორებ, რომ მეც ყველანაირად დავეხმარები ყველას, ვინც იქნება მონტაჟებული. მორშა მეგობრებო, ფუნჯი, პერგამენტი პირველ ეტაპზე ძალიანაც არ გვჭირდება, მოკლედ, აი ესე რო ვთქვათ. მუყაო, ფუნჯი და საღებავი. პირველი ეტაპი ეგ არის რა, ამითი დავხურე ეს ვიდეო რამოდენიმე დღე თქვენს დაგჭირდებათ, მეც დამჭირდება ესენი რომ მოვიძიოთ და რამოდენიმე დღეში გაჩვენებთ რა როგორ უნდა გააკეთოთ. მეც უნდა შევიძინო ეგენი რომ თქვენ აგიხსნათ რა პევისა რა ქვია მუყაოზე მაგალითად. როგორც მე გავაკეთებ, ისე გააკეთეთ თქვენც და მე შევადაროთ რა. დაგემშვიდობებით, მადლობა ყურადღებისათვის. ჩავთვალოთ რომ პირველი ვიდეო დაიწყო. და კიდევ ერთხელ ბოდიშს ვიხდი რომ ასე გაჭანჭყლდა.